აუცილებელია, იმიტომ რომ საქართველოს მომავალი ყველას უნდა გვაინტერესებდეს. და რატომაც არა, მე მოვუწოდებ ყველას, რომ აი უნდა წავიდნენ. თქვა და ხმარ გაგვიყალბონ, თქვა და მის არ მისულ შემთხვევაში, რა ვიცი, ალბათ ბევრი რამ მოხდება. არჩევნებში ვივდივართ, მთელი ბრიგადა უნდა წავიდეთ. მე მყავს ჩემი არჩევანი, მაგ უკვე დადგენილი, ვის უნდა მივცე ხმა. და რა ვიცი, ყველას უსურვებ, რომ თავის არჩევანით მივიდეს საარჩევნო ყუთთან. და მივცეს ხმა. არა, არ მივდივარ, იმიტომ რომ ძალიან დაკავებული ვარ. ფიზიკურად დრო არ რჩება და ვერ ვიცი მაგისთვის. თუ მომწებენ შეშასწავლა პარტავალ. შეშასარფაძლები და ყოჩა სიჩივიტა უკდები. მე პირადად მივდივარ და იმიტომ რომ მინდა რომ ჩემი წილი შევიტანო იქ მთელი გულით და სულით და გავაკეთო ჩემი არჩევანი და სხვა თუ არ მივა არ ვიცი მაგით გაფუჭდება საქმე თუ გაკეთდება მაგასაც ვერ გეტყვით. რამდენიმეს ვიცნობ. მარგველაშვილი ეს რა ქვია იმას ქალი რა ქვია ბურჯანაძე და ნათელაშვილი. აუცილებლად ვაპირებ წასვლას არჩევნებზე. მეძლევა იმედი რომ ჩვენი მთავრობა ჩვენ მთავრობის არჩევანი ისტორი იქნება. და ყველანაირად ეცდებიან ისინი რომ ჩვენი ხალხი გაჭირებული ხალხი ცოტა მოგვიყვანონ ნორმალურად ამ ისეთი გაჭირებიდან როგორც დღესაც.